თბილისის მერის მხარდაჭერით ხელოვნების საერთაშორისო ცენტრი უკვე ერთი კვირაა, რაც რუსთაველისა და მარჯანიშვილის თეატრების გარდერობებში არსებულ უძველეს და უნიკალურ კოსტიუმებს იკვლევს. ეს არის კაბა, რომელიც ფოტოზე აბსოლუტურად ემთხვევა მარინა თბილელს, რომელიც არის რომეო და ჯულიეტაში. ვალერიან სიდამონ ერისთავი, ირაკლი გამრეკელი, ელენე ახვლედიანი, პეტრე ოცხელი. ეს ის მხატვრებია, რომელთა მიერ შექმნილი უნიკალური კოსტიუმები რუსთაველისა და მარჯანიშვილის გარდერობებში ინახება და მათზე არანაირი ინფორმაცია არ არსებობს. უცნობია სპექტაკლი, მხატვარი, მსახიობი, რომელსაც ესა თუ ის კოსტიუმი ეცვა. იმის მაგალითად, რომ ეწეროს მხატვარი, ამის ნაცვლად აწერია ნომერი. ეს ნომერი არსად არ არის აღრიცხული, თქვა რას ნიშნავს ამ ნომრის გაშიფრო, ვერსად ვერ ნახეთ და აი ხა ეს მაგალითად აწერია დჟაფარიძე ქართულად მედიკო, ხედავთ? აი წარწერა, ეს უკვე ფაქტია, ეს მედეჯაფარიძის კაბა. პროექტის ორგანიზატორები ინფორმაციის მოსაძიებლად ყველანაირ საშუალებას მიმართავენ. იქნება ეს გარდერობის მცველი, თეატრმცოდნე თუ მსახიობების ოჯახის წევრები. 1945 წლიდან თითქმის მახსოვს ეს ყველა სპექტაკლი, ეს სამშობლო, ღალატი, შესანიშნავი კოსტუმები იყო, მაგრამ აი მაგა გამიჭირდება ხა, რომ გავარჩიო სამშობლოში რა ეცოდა და ღალატში რა ეცოდა. მაგრამ როცა ვიცი რომ ხატვარი ვინ არის და ხატვრის ხელწერა და ხატვრის აზროვნება და მისი ხედვის ესეთი თავისებურება ვიცი, მაშინ შედარებით ადვილია მოსვლა. ყველაზე უტყუარწყაროს მაინც ფოტო მასალა წარმოადგენს. ფირზე აღბეჭდილი ერთი დეტალის კი კოსტიუმის ისტორიის დადგენის საშუალება შეიძლება გახდეს. სწორედ ამ მეთოდით აღმოაჩინეს კაბა, რომელიც ცესილია თაყაიშვილს სპექტაკლ რუი ბლასში ეცვა. აი ეს ფოტოთი მიკვლეული არის, სადაც ხედავთ, რომ ცესილია საჩვენ ეს ფოტოც არის შავ თეთრი და არის კერძ ზემოთ გადაღებული, სადაც მხოლოდ აი პატარა დეტალი ჩანს ორნამენტის და აი ამ ორნამენტის საშუალებით მოხდა ამის ამოცნობა. პროექტის მიზანი მეოცე საუკუნის პირველი ნახევრის ქართული თეატრალური უცნობი კოსტიუმების მოძიება, აღდგენა და დოკუმენტირება. მისი საშუალებით კი ფართო საზოგადოებას ამ პერიოდის ლეგენდარული მხატვრებისა და მსახიობების მიერ შექმნილი სცენური სახეების ხილვის საშუალება მიეცემა.